მამუკამ დინარაძის ფოტო შეგხვდებოდეთ, ფეხების ფოტოს ნებენ ხოლმე ხშირად ეღადავებიან ფეხებზე რა და უამრავჯერ შემხვედრია Facebook-ის ეს ფოტო, ახლა ვიდეოსაც დავადებ, რომ იცოდეთ რაზე ვლაპარაკობ, თუმცა მე ამას არ ვეთანხმები, რაღაცა გარეგნულ ნაკლზე დაცინვა ძალიან სულ უნდაბლობა, მაგრამ იცით რა მაინტერესებს, აი ის ფეხსაცველი, რომელიც ფეხზე აცვია მაგ ფოტოში რა, სულ მინიმუმ გეუბნებით, ყველაზე ცოტა დაახლოებით $4000 ღირს. და ზოგადად პარლამენტში ხომ ხედავთ კარგად, აი რა საათებით დადიან, 70000 ევროიანი საათებით, როლექსებით რო დადიან და ზოგჯერ 100000-საც რომ აჭარბებს მხოლოდ საათის ღირებულება. მე იცით რა მაინტერესებს, აი მამუკამ დინარაძე, რომელიც გამოდის და ითხოვს ასე დაჟინებით გამჭვირვალობას, რატომ არ გამოდის და არ უხსნის ხალხს რანაირად შეძლო პარლამენტის ხელფასით ფეხზე ეცვას $4000-იანი მინიმუმ ფეხსაცმელი წარმოიდგინეთ და $70000-იანი საათი ეკეთოს ხელზე, მართლა მაინტერესებს. ხო გამჭვირვალობას, გამჭვირვალობას ხო ითხოვს კაცო, ქვეყანაში ვცხოვრობთ, სადაც ადამიანები ცხოვრობენ უკიდურეს გაჭირვებაში და არაერთხელ ხედავთ ხო Facebook-ზე მაგათად გადატენილია ყველაფერი, ხალხი ბავშვისთვის ითხოვს რაღაცა ჰუმანას ფულს და ლარს აგროვებს, რომ ბავშვი გამოკვებოს, ასეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ. კითხვა მაინტერესებს, აი ნორმალური საზოგადოება ხო ვართ ხო, გამჭვირვალობას იგივე კოცები ხო გამოდიხარ და უნდა მიიღონ ეს კანონი, იგივე კოცებს. კითხვა რატომ არ გიჩნდებათ, საიდან შეძლო მამუკამ დინარაძე მეყიდა $4000-იანი ფეხსაცმელი და $70000-იანი საათი კეთებოდა ხელზე, მაინტერესებს რა. საიდან ახერხებენ ამას, რატო არ არის გამჭვირვალე, მაინტერესებს რა ამ გაჭირვებულ ქვეყანაში კაცო, საიდან ეყრებათ ეს ოქროს ზოდები თავზე, მართლა ძალიან საინტერესოა რა. ხომ არიან ხალხის მსახური და ხომ დებენ თავს იმაზე, რომ საქართველოს ინტერესებს ემსახურებიან? ხო და ამ გაუბედურებულ ქვეყანას, სადაც ხალხი წამლისთვის ითხოვს ფულს, როგორ ახერხებენ, რომ მარტო ერთი ბინის ფასი, საათი, რაღაცა ერთი პატარა ნივთი ეკეთოთ ხელზე? როგორ ახერხებენ, რომ ადამიანის გადარჩენის ფასი ფეხსაცმელი ეცვათ ფეხზე? ყველა პარლამენტარებს ხელისუფლებაში ვინც არიან, რატო არ გცემენ ამაზე პასუხს? გამოვიდეს ღარიბაშვილი და გველაპარაკოს, როგორ გახდა მისი პენსიონერი мама მილიონერი, როგორ მოახერხა ამ კაცმა მილიონერად გახდო, მაგვიხსნას? რატო არ გცემენ პასუხს? ან თაღლითები რო არიან და დეკლარაციებში რო ჩას რო ნათესავები ჩუქნიან $100000-ობით, რატო ამაზე პასუხს, რატო არ გცემენ საზოგადოებას? ხომ უნდათ გამჭვირვალეობა? ხო და გასცენ რა პასუხი, მე მაინტერესებს როგორც მოქალაქე, საიდან აქვს დინარაძე $70000-იანი საათი და $4000-და $5000-იანი ფეხსაცმელი, როგორ აცვია ინტერფეხზე? მაინტერესებს რა. მოქალაქე ვარ, თქვენ რატო არ გაინტერესებთ კოცებო? მართლა ძალიან საინტერესოა ეს. თუ გაიწვიტე ჩუბლის ძარღვის საერთოდ, მაშინ გეკითხებით, რომ იძახით უნდა მიიღონ ეს კანონიო? ხო გამჭვირვალობას ემსახურება? თვითონ რატომ არ არიან გამჭვირვალეები, თუ კი ეს საინტერესებთ? ჩვენ რა არ უნდა ვიცოდეთ საზოგადოებამ, ჩვენი ქვეყნის მთავარ საკანონმდებლო ორგანოში, ვისაც ჩვენი ქვეყანა აბარია, არ უნდა ვიცოდეთ საზოგადოებამ როგორ ხდებიან კაცო მილიონერები ამ უბედურ ქვეყანაში? მართლა მაინტერესებს რა, საიდან როგორ ხდება ეს ამდენ ფულს, როგორ შოულობენ, რომ ერთი ბინის ფასი საათი ეკეთოთ ხელზე? არ არის საინტერესო თქვენთვის? მაინტერესებს.